ვაგრძელებ ფულიშონა, ეს ჯეტია ხუჩი და ბიჭებო, მოკლედ თქვენ დაჯარიმებული ხართ 191 მუხლის პირველი პრემიანდაზელის მე-14 პუნქტის თანახმად. ჩემო ძმაო, გეხვეწები რა, მაიდენის დამახსოვრება რომ შეგვეძლოს ეხლა წესებში არ დავარխუდით. კარგით რა, ისე რო არ დაგვიწერო ჯარიმა. უნდა დაგიწეროთ აუცილებლად. და რამდენის დოლარის არის? 500 დოლარის. დაწერე, კაცო, 500 დოლარი ჯარიმას გადავღიდეთ ორ წამში. კი ბატონო, გამოგიწერთ ეხლავე დაიცადეთ. მოკლედ რის გამო გვაჯარიმებენ თო? ჩემი წინა ბამპერი არ გიყენიაო, ეს არის ამერიკა და დემოკრატია. კაროჩე, რა სიჯის რა უთხარი, მოკლედ კი მევდიოდით ეხლა რომ უნდა ჩავსულიყავით კაირო პერიკოზე, მაგრამ სიჯი მეტოქში მიტყდებაო, ეს ქაის რა წლები არ უნახავს და ესე როგორ ნახო დაბერებულიო და დამტოვეთო რა სალონში ფული გამოგვართო ცოტა რაღაც ალბათ წაიგულავებს ხა თვითონაც ხვდებით და ჩვენ ჩვენს საქმეებს მოვაგვარებთ, რაღაც ჩვენს ბიზნესს დავიწყებთ და ამის გამო დაგვაჯარიმეს თო. კაი რა, კაი, განებით 500 დოლარის გამო წუწუნი ღირს არ გადავგამოწმოს მერე ბიჭო გაჩერდი. ხო და მოკლედ სიჯი, მოკლედ თავს მივხედავთ, მე შევიჭრიო რაღაც მოვალ ვიძეო და ეგრე ჩავალს ქაისანო რა. ან ეხლა უმჯობესია ხო ხვდებით რა. კაი, უფროსო, მორჩით? კი ბატონო, გამოწერილია ჯარიმა 10 დღის ვადა შეგლათ გასაჭიროთ და უნდა გადაიღოთ 30 სამუშაო დღეში. კარგით, მადლობა აბა. ნუ დრიფტაობთ ცოტა გიყურებთ. უფროსო, ეს მანქანა ყავდეს, არ ედრიფტავებდით, მოკლედ რა. გაგაგიჟებენ კაცს ჩემი რა. ხო, როგორ მოგწონთ ახალი გრაფიკები? და როგორც ყველა ვიდეოში, რა თქმა უნდა, დღესაც ახალი გრაფიკები გვაქვს, რომელიც აწინ ალბათ კაი ხანი არ შეიცვლება, იმიტომ რომ ამ გრაფიკებზე პირდაპირ მნიშვნელობით გავგიჟდი. და დღევანდელი ვიდეოს წამდგენია CS:GO Fast-ი, რომელსაც აღწერაშია და თუ გადახვალთ და გაივლით რეგისტრაციას, მიიღებთ ერთ უფასო კეისს, სადაც ნებისმიერი ფასის სკინები შეიძლება ამოგივიდეთ. მაგრამ ვინც უკვე გადასული ხართ და ძველი რეგისტრაცია გაკავლეთ, ძველ აკაუნტებს მოკლედ არ აძლევს ამ უფასო კეისებს, უბრალოდ ახალი უნდა გააკეთოთ Steam-ით, გაივლით რეგისტრაციას, ჩაწერთ პრომო კოდ ამიკოს და მიიღებთ ერთ კეისს საჩუქრი. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი. უფასო სკინი ხო არ უნდა აქვიმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვედრეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასო, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. კაი, რა ვქნათ ეხლა ჩვენ? მოკლედ ეხლა პირველ რიგში ერთ-ერთი დარჩა ჩვენთან ოფისში, იქ რაღაც საქმეები მოაგვაროს რა ოფისში, რა იმ ახალ გარაჟში რაც გუშინ ვიყიდეთ. ჩვენ წავალთ, მანამდე ერთი ეხლა რომელიმე გამოვყევით და მანქანების შეგროვება დავიწყოთ, რომ კონტროლზე გადავიყვანოთ რა ნელ-ნელა. აა და სკაისთან გაგრას ახალი პარტიი ჩავიდეთ. ხო რა, მოკლედ ეგრე გავაკეთოთ რა, წავალ ეხლა პირველ რიგში გარაჟში. რა მივეცით ისე მაგაში? ახ შენი უკაცრავად ძმა, 2 მილიონი დოლარი თუ სწორად მახსოვს რა. არა ბიჭო, კაი ფაში გვაქვს მართლა ნაყინი რა. საწავიდა პროსტა. აა იქით იყო. არა, იქით კი არა, აქით. აუ, ჩემი საკუთარი გარაჟი სად არის ეგ ეს დამოვიწყდა მოკლედ რა. შემოუხვიეთ ეხლა ესე, სხვათა შორის დღეს ეს მეორე ვიდეო, ამიტომ თუ გინდათ რომ ხვალაც ორი ვიდეო დაიდოს, ეხლავე ავიყვანოთ ეს 10,000 ლაიქს და დააჭერეთ subscribe ღილაკს. აი აქ გავაჩერებ რა. არა, ბარემ შევიდეთ ძმა შიგნით რა. აქ უნდა გავაჩერო, დავაი შევაჭერით. აი ესეც, აი ესე ლამაზად. არა ბიჭო, რაღაცა ასწაული გრაფიკებია, იმენა მიხარია GTA-ის თამაში, რასაც ქვია. დავაი, დავდგეთ. მოკლედ, რომელი გამოვყვებით აბა? რა საქმეა მოკლედ? ბიჭო, ეხა ზოგისგან ვიყიდით, ზოგისგან წამოვიყვანთ, სადაც პატრონი იქნება, იქ მოველაპარაკებით. ვიყიდით თავის ფაში? ხო, აი თავის ფაში ვიყიდ, წამოვარტყავთ თავში და დააკლებს, ეხა ნახევარ ფაში გამოვარტყმევთ რა. ხო, ეგ ფულიანებთან მოსულა, თან შეიძლება იმათ რაღაც გრეხები აქვთ და ვიცით შენ რასაც მაიმუნობ, ხო ხვდები? კაია, კაი, შენ გამოვყვები, მაშინ შენ დარჩი უფრო დიპლომატს გავხარ რა. მე დარჩი? კაი, ეხლა იმაზე ხო არ უჩხუბთ, რომელი წამოვყვებით? კაი ბიჭო, დარჩი. კაი, ხო დარჩი ბიჭანდაბას. კაი, წამო ჩვენ წავიდეთ რა ბარე. გააქვს რამე იდეები? მოკლედ ერთი ვნახე ეხლა განცხადება რა, ვიღაც ყიდის ასტონ მარტინს და პირდაპირ იქავიდ. ყიდის ესე იგი. გაგრაც იმენ ამას უნდა რომ იქ ჩემი ძმა, მოდი აქ ბიჭო, სადაჩერე მანქანას? რა ხდება? რა ხდება? გაჭედა აქ რაღაცა. გამაგიჟებენ რა, წამო. რა ხდება? რავი, რაღაცამ გავიჭედა გას წამო. და ესეც ესე, -50 დოლარი ტაქსში რომ მოსულიყავით ამ ულამაზეს უბანში, რომელიც ძალიან მაგრად გამოიყურება და გამარჯობა, თქვენ ყით არა ასტონ მარტინს? გამარჯობა, დიახ. თქვენ გაქვთ ამის საყიდელი ფული? ეს რა ტანსაცმელებით მოძრაობთ, ა? აუ, ჩემო ძმაო, დროზე ხარ ფასი მითხარი, თორე გაგხდი მაგ ტანსაცმელს და ჩავიცმი მე თუ არ მოგწონს ჩემი დედვალი სიარული. აი მე რა დონეა? რა დონეას გაჩვენებ ხა შენ? რა არის ესე იგი? ეს არის ასტონ მარტინი, სხვათა შორის კაი რაღაცაა, სულ ახალი. მოგწონს? კაია, კაი. ჩემი ძმა, რა ღირს? ნუ მოკლედ რა მანქანას მოგცემ 750,000-ში. კაროჩე, შენ სამაშიც გაგვატან ამას. სამაში არა იმაში კეთუპული რომ სად მოდიხართ კი მაგრამ ჰა? გაგვატან ამას 300,000-ში. ეხლა მე მოგცემთ რა ქეშა. რა 300,000 მო 750 ხო გითხარი. ხო და ჩვენ ხო გითხარით 300,000 ხო ბიჭო. ხო და არ მინდა 300,000 გავს სამოდიხართ, არის უთ განცხადების ფასი? მეგობარო, ეხა ამ მანქანას ჩვენ წავიყვანთ 300,000-ში და ტკბილად ჩვი და დავტოვეთ ერთმანეთს, ხელს ჩამოვართმევთ და კაი გამარჯობა, კაი გაგიმარჯო გვექნება ქუჩაში რა, გაგიმარჯო რა გაგიმარჯოს. აბა რა, კაი გამარჯობა, კაი გაგიმარჯოს. არ ჯობია ეხლა? არა, ძმაო, გამორიცხულად რო რა დამაკარგინეთ, ა? აუ, არ მინდა ეხლა ის მოხდეს აქ, რასაც მე ვფიქრობ. უნდა მოხდეს. რა უნდა მოხდეს? ეს უნდა მოხდეს, ვსო, 300,000-იც აღარ გექნება ძმაო, ვაწინ 300,000-იც აღარ გექნება ძმაო, ვაწინ წადი და მცდიე სადაც გინდა. ამ მანქანას ახლა გადავღებავთ, წავიყვანთ კაირო პერიკოზ და ეგრე. ო, რა კაი მანქანა დავიტერიეთ პოსლეზე? გვაჩუქა ძმაო, რა გაჩუქების ხელშეკრულება, ესე, დავაი, წავედით. არა ბიჭო, ვეუბნები 300,000-ში მოგვეცი რა, ანუ ხო არ გართმევთ არა? ფულს ხო გაძლევ ძმაო, რა თუნდა აი ფულის მეტი რა აქვს ეხლა იმას დიდი ამბავი ეხლა მაგვის ეს მანქანა არაფერი არ არის, მაგრამ შვენიერი მანქანა ავირტყით რა. არა ძმაო, მაგარი დერს კი არა. და დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ ეს მანქანა, ამას ეხლა გადავღებავთ. ან არ გადავღებავთ, თუ გადავღებავთ, თო. არა, ეს ახლა პირდაპირ უნდა დავუმალოთ, ჩვენთან ნომრები უნდა ჩავხსნათ, მე ტრაილერი უნდა დავეთრო და ტრაილერით უნდა წავიყვანოთ იქეთ რა. მოკლედ ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს წინ, ამიტომ არხის არ გამოწერა დანაშაულია და შემოვერდით Black Mamba-ს, შეიძინეთ ჩვენი მერჩი, რომლის ლინკიც აღწერაშია პირველივე ხაზე და შემოგვიერთით. აუ, ჩემი ეს ხე სადა მოსულა ნახეთ, ოკი არ გასხლავენ რა არის ესა. და დაწერეთ ასევე კომენტარებში 10-დან რამდენი ქულით შეაფასებდით ჩვენს ულამაზეს გრაფიკებს. 10-დან 15. ნუ ხო ეხლა რა თქმა უნდა. კაი, მოდი ეხლა ეს ჩვენი მანქანა პირდაპირ შევაყინოთ შიგნით, აი ესე ლამაზად შევიდეთ. ეგ არის go. აუ ისევ აღიაროთ, რომ აქაურობასაც მაგრად უხდება ეს მანქანა. არა, მაგარი გარაჟი გვაქვს რა. სად არის ეს რა ქვია? OG. OG. ამას სიგნალი სად აქვს? აი აგერ. OG! გავიდა ალბათ სადმე განები თავი. ოკეი, გადმოვიდეთ ამ მანქანიდან, ესეც დავაყენოთ აქ. და ზამობარემ წავიდეთ ეგრევე მომდევნო მანქანის მოსაყვანად ლივ გარაჟი. არა, ესეთი გარაჟები მომწონს რა, როგორც ონლაინში ისეთი არის აქაც. ხო რა, მანქანების ინახება რა. და ესე პროსტა ვიღაცა რომ მივიდეს კარებთან, ვერავინ ვერ შევა შიგნით რა. ჩვენც ეგეთი არ გვინდა. რა თქმა უნდა. დავაი, წავეთ ახლა მომდევნო მანქანასთან. და კვლავ -50 დოლარი ტაქსი, რომელიც ძალიან ცუდ ადგილას, უბრალოდ რომელმაც ძალიან ცუდ ადგილას მოგვიყვანა. დაცვა ესა ბიჭო. ო, დაცვა იცავს აგერ ამ Rolls-Royce, ამ Rolls-Royce-ის მისამართი მქონდა, ეხლა ამის ყიდვას რა თქმა უნდა არ ვაპირებდით, მაგრამ ო, იმოძრავით რა. აი ესა უკაცრავად სტუმრად დავართ ამ ოჯახში ბიჭო რა, კაი Rolls-Royce-ია. ზია კაცო. სახლში არიან უფროსები? აი რაღა დარჩე რა უფროს და გამოვა ეხლა ვიცნობ. პამპერსის მაკაცები ვართო. ალბათონი ამ ოჯახის უფროსი. ოხ, ჩემი ეგავე. დაჯი. მოდი, დროზე ბიჭო, დროზე. აუ, ეს რა მანქანაა ბიჭო? ელექტრო Rolls-Royce-ია ბიჭო, სულ ახალი, ნუ ფანჯრები ჩაულეწეთ, მაგრამ არა უშავს, პოლიცია მოდის და რა კაი რაღაცაა. ნახე, რა დავიწვით რა პამპერსის მაკაცები, თო მე ბავშვობის მეგობრები ვართო, გეთქვა შენც კიდე. აუ, ჩემი მეც მაგარი ვარ რა. მაკაცებზე წავიდა პირდაპირ, აუ, პოლიცია გაიშვა წინ, ამით ახლა როგორ გინდა ამათ გაიქცე. აუ, დაგვინახეს ჩემი მაინც რა. რა ხდება? ბრუნირებულია თან კეთდება ავტომატურად? რაღაცა ბაგი აქვს აშკარად ამ მანქანას, მაგრამ არა უშავს, აქედან რო შევედით ახლა აქ ფრთხილად, აქ რაღაც ქუჩებში შევტეხოთ, წესთა ვეღარ უნდა გვიპოვონ უკვე რა. ვსო, ეგ არის. დავაი, ჩავყეთ თავი. და ესე რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, პოლიციაც ორ წამში მოვიცილეთ. მაგრამ ბიჭო, ამ მანქანას ჩემი აზრით მე არ გავყიდი ძმაო. რატო? შევღებავ ნომრებს, გადავცვლი და იმენა ჩემთვის დავიტოვებ, ნახე რა ძირს კი რაღაცაა. დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა ეს Rolls-Royce და ჩემთვის დავიტოვო თუ არა რა. შენთვის რატო? რას გვე ჩემთვის რატო? ორკარიანი რაღაც ჩემ პუნქტში გავისწორებ, არა ძალიან ძირს კი რაღაცაა. რაღაც პუნქტში ეს Rolls-Royce როცა გამოვიდა, მაგ დროს არ მომწონდა რა, მაგრამ ეხლა უკვე უშუალოდ შეხება რომ აქ ამ მანქანასთან დამევასა რა. შევტეხოთ ესე და გავაჭრათ. არა ძმო, ცუდი არა, მაგარია ნახდა. ხო და ძმა მომილოცე ახალი შენაძენი რა. მე მომწონს რა თქვენი არ ვიცი. თან ელექტრო არის, ამას ცოტა გავაუმჯობესებ, ცოტა მაგრად რო იაროს, შავი შავში, გადაბურული ვაფშე ბოლომდე. არა ძალიან ლამაზია რა. გააჩერე ძმა მოძრაობა, გააჩერე. ვახშენი გავარტყი აქ რაღაცას. ვახ, ეს რა დამემართა. დაიყო ბიჭო. დავიბენი ცოტა იმდენად მომეწონა ეს მანქანა. დაიბენე ბრინჯი ხარ. მოკლედ ესეც ესე მოვიყვანეთ მომდენო მანქანაც ჩვენს გარაჟთან ესე ლამაზად შევაყენოთ შიგნით. გამოტარე ძმაო, შევედით. ესეც ესე ლამაზად აქ შემოვასრიალოთ და არა რა დასისინებენ რასაც ქვია შიგნით. არა მომწონს იმენა მაგრად ეს მანქანა. და გავაჩეროთ აი აქ. ესეც ესე. ნუ კარებებს რაღაც ბაგი აქვს, მაგრამ გამოსწორდება რა. მოკლედ 1-2 მანქანა გვყავს ჯერ. სიჯეჯე არ გამოჩენილა რა. არა, ჯერჯერობით არა. წამო კიდე ჩვენი ბიზნესი ბიჭო უნდა განვავითაროთ რა. მე კაი მანქანები და დაწერეთ კომენტარებში როგორი მანქანები შევაგროვოთ ძირითადად რა. მომდენო ვიდეოში მაგათაც რა ბრენდები შევაგროვოთ. და კვლავ -50 დოლარი ტაქსში რომ ამოსულიყავით ამ ულამაზეს უბანში, სადაც აუ ეს რა მანქანაა ძმა? პონტიაკი. სერიოზული კლასიკა. ბიჭო, შენ საიდან ხარ მესუბიტო? მე შანსი არ არის ძმაო. შენ რომელიღაც ბანდაში არა ხარ? არა, ძმაო. აჰა, ძალიან კაი. კაი რა, ცუდი მომენტ, ბანდა შეიძლება დაეცვი მერე რა მისგან, მაგრამ რას ეტყვი აბა JJ თუ OG თუ JJ თუ Big G, Big G. ნუ გერება ბიჭო ერთმანეთში. კაი რაღაცა ესე. მომწონს. ჩემი ძმა რამდენში ყიდი? ორიგინალია ძმაო ყველაფერი ისე და 250-ში. 250. ნუ მე ხა ვინც იცით და ვინც მისცემს იქ გეცოდებათ რომ კლასიკები მევასება, მაგრად რა და 250,000 ხლა მე რო ქეშად მქონდეს რეალურად ეს მანქანაში მიღირს, მაგრამ ჩემო ძმაო, ეხლა შენ ამას გაგვატან 70,000-ად რა. რამდენში ბიჭო? ოპ. შენ იცი გუშინ ერთ ადამიანს უბრალოდ ბიჭოს გამო რა მოუვიდა. რა, 7 დღეში ძმაო გაინახდა დაკრძალვა. რა ქნა? ბიჭო სახეზე არ მიყურებ რა მახატია? სანტავიკი ძმაო. სანტავიკის გარდა ვერაფერს ვერ ხედავ, დანა რო ახატია გერ. მერე ბიჭო, 70-ში გაგვატან ამ მანქანას, ან ეხლა, ან რა ვიცი ხა წეღან მაგალითად ერთი ტიპი 750-ს გვიფასებდა Aston Martin-ს და გუთხარით რომ 300-ში წავიყვან თქო და ბიჭო 300-ში ვერაო ტიპმა და ვერა და ვაფშე უფასო წავიყვანეთ. მერე შენ ჩემო დებილი ხარ თუ ვერ ხვდები ხო ვერაფერს. რაღა მერე ძმა? ეხლა ამასაც უფასო წავიყვან. რა ხდება ჩემი ძმა? მოკლედ შენ ალბათ ვერ ხედავ აქ ეხლა ხუთზე რა მახატია. Black Mamba-დან ავართ. ეს მანქანა ეხლა გვჭირდება ჩვენი ორგანიზაციისთვის რა. 70-ს გაძლევთ, მაგრამ ეხლა მარტო 70-ში არ არის აქ ეხლა საქმე რა. მერე რაღაცა დაგჭირდება გთხოვ, შენ გვერდითა ვარ ძმაო აგერ ყველაფერი და გაგითვალისწინებთ რა რაღაცეებში. არა ბიჭო, არ მეცის მე ეგეთი რაღაცეებითო. ვა, ტოთის აუბრობს უკვე ბიჭი, მომწონს. მოკლედ ჩემო ძმაო, პირდაპირ გეუბნები რა ვერ გაიგე. ეხლა ამ მანქანას 70-ში ან გაგვატან, ან საერთოდ არაფერს არ გადაგიხდით, ისე წავიღებთ რა. მაგრამ ნახთან, ისე კი არ წავიღებ, რომ რაღაცა რა ჩავდით და რაღაც მე რო გძიო უკან. გაგთიშავ და ისე წავიღებ. რას იზავთ? მომასმენ ერთთან ბიჭო, შე უზდელო შენ, მომისმენე ჯერ რო გილაპარაკები. უმაწყვეტინებ. ან კიდე ძმაო 70,000-ს გაძლევ, ძმა კეთობ და რამე დახმარება დაგჭირდება, აგერ ავართ რა. ასე ეხლა ამის 250 და 300-იანი კლიენტი ხარ, მოვაშენ ეზით არ მოვატან. გაჩერდი რა გაგვატანე. მე ამ მქონია მსგავსი შემთხვევა. ხო და ძმაო ეხლა გააქვს ეხლა რა გინდა აგერ 60 გვჭირდება ეხლა პროსტა არ გვჭირდებოდა სხვა არ მოვიდოდით აქ ეხლა რა. აი სახლს ყიდი აგერ, რამდენში ყიდი? აღარ ვყიდი. ო იასნა ეხლა ამან რო თქვა სახლს ყიდიო, რა ვთქვას მე მილიონი უნდა გამოვართო 200,000-ში და მოკლედ შევთანხმდით არა? რა ვიცი მაო, კაი შევთანხმდით, მაგრამ რა ვიცი რა. ძმაო რამე ბიზნესი არა გაქვს დახმარება დაგჭირდება რაღაცაში და მერე მოხვალ ხო ხვდები არა? კაი. აი ესე -70,000 ესე არ ჯობია ძმაო. აი ძმაო, ჭკვიანი კაცი, გასაღებსად არა. შეგნით არის ძმაო, შეგნით, აუ ჩემი რა. კაი ბიჭო, ნუ ტირი ხარ რა, მერე დანარჩენი საქმეს გაგიკეთებთ რა. კარგად იყავი. კარგად. რა მინდოდა ვაფშე რო გიპასუხეთ. რა ვიცი ძმაო, აბა ესეთია. გათინდა ეს დღე ესეთი დღევანდელი დღე, რას გაიგებ? დავაი დაჯი აბა ერთი JJ. აა ცოტა უხერხულში კი ვარ, მაგრამ ბიჭო, მომწონს თან ეს მანქანა. მოდი წამო რა, მივცეთ ფული რა. რას აკეთებ? ბიჭო, არ ვარ მე ეგეთი ნაგლი ტიპი, ხო ხდები? ის პროსტა ნაგლი იყო, გვენაგლა რა. მოკლედ ჩემო ძმაო რა. 200,000 გირიცხავ იხლავე. რა რანაირად ძმაო 250 გითხარი ფასი და 70 ხო მომეც. ხო და ძმაო ეგეთი კაი კაცი რო ხარ აგერ და რო გვენდე და რაღაც 270 ჩვენგან რა 200,000 ეხლა და 70 წაღან 270-ში. 20,000 მოგება გაქვს. აუ თქვენ გაგახარათ ძმაო, დიდი მადლობა. ოჯახისთვის ჭირდებოდა ეგ ფული, მაგიტო ვყიდი ამას რა და სახლს მაგიტო ვყიდი რაღაც პრობლემები მოქვს და ხო ხვდები რა. რა პრობლემები გვაქვს ჩემო ძმაო? აბა ერთი გითხარი იქ დაგეხმაროთ რაღაცაში. წამო ბიჭო. ერთი წამი ძმაო, Black Mamba გაჭირვებაში არასდროს არავის არ ტოვებს რა, ჩვენ ვიქცევით ისე როგორც კაცურ შეეფერება ეხლა შევხედე ადამიანი ის იყო ნაგლი ძმაო რა და ეს ეხლა შემეცოდა რაღაც პონჩი და ხო ხვდებით არა? გისმენ აბა ჩემო ძმაო. ერთ-ერთი ისა პანდა რა მწვანეები არიან და რაღაც მაზიანი წავაგე მაგათთან და აწერე ფულს რა. მწვანეები? ო ხო. შენ არ იდარტო. შენი სახელი ჩემი ძმა? მე ისა სანდრი გამქვია. სანდრიკ, მოკლედ. ჩვენ შენ ნომერს ჩავიწერ. ხვალ მოდი მწვანეების ტერიტორიას და უცბად მოვაგვარეთ მაგ თემას რა. არა ძმაო, დამბრიდავენ თუ დღეს უნდა მიმეტანა მაგათთან მილიონი. მილიონი არ არის, მე მეგეტანა კიდე ეს 250 შენ შეინახე სახლს ეხლა ის მოაცილე იყიდებაო და ჩვენ შევხვდით რა. ვინ ხარ ძმაო ესეთი? მაგას გაიგებ ხვალ გეტოზე რა. აუ ჩემი ეს რა ხალხი გავიცანი. წამო ბიგჯი დაჯექი რა. ჩემ აზრით ეს უნდა მოგსოვლიყავთ ხა. ფული ჩვენ არ გვიჭირს აგერ ადამიანს უჭირდა და სახლით ბიჭო აი დავფიქრდით ან სახლსაც რო ყიდი და რაღაც რა. აბა კარგად. დროები ძმაო ხვალამდე. ნახე როგორ გაუხარდა შოკშია ტიპი ლამის ტირისთო. მარე მანქანასაც ხო არ დაუბრუნებდი. ბიჭო შენ ნუ ხარ ეგეთი ცივსესხლიანი თო. ჩვენ ყოველთვის ვიქცევით ისე როგორც კაცურ შეეფერება ეხა. ეგრე ეხა არ მოვიქცევით ნაგლად რა. როცა ხედავ რომ ადამიანს არ ისმის მაგდენი ხა ხო არ ჩააჭერა რა წიღს რა. დაბალი ღობე დაინახე თუ რა უნდა გააკეთო მართლა კაი რა. არა ფრანკლინ შენ გაბე რაღაცას ვისწავლე მე ვატყობ რა. ამიტომ ძმაო გამოვიწერე ჩემი არხი რა. დავაი წავიდე და დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგეწონათ ეხლა ეს Black Mamba-ის აქციელი, იმიტომ რომ გულში მექნებოდა ეხლა ხინჯად რა, იმისთვის რომ წამოგვეყვანა ეს მანქანა, რა ვიცი მას მართლა რა უჭირდა, სახლსაც ყიდა და მაგან დამაფიქრა მერე რა. თა რო გამოყვა და ბლატაობა არ დაიწყო, ანუ რაღაცა აი იმან ბიჭო ბლატაობა დაგვიწყო და მაგ პუნქტში ხა იქ აი არ თქვათ რომ იმას რატო აახიო, იმაზე ასახევი იყოს, ის იყო ნაგლი რასაც ქვია და მაგას მაგის ფული ექნება ძალიან სინაგლი და ძალიან ბინძური თემი ნაშოვნი. ხო ხვდები არა და იმასაც ის Rolls Royce რო ყავდა იქ, Rolls Royce-ის მო საიდან ყავდა? დაცვა რატო უნდოდა? რათ უნდოდა იმას დაცვა? ესე იგი რაღაცას ძმაო იქ ცუდად ჭიმობენ ფულს და ეგეთებს ძმა უნდა გამოვართოთ, არ უჭირთ ეხლა მაგათ. არ ზააკლდება იმას ის Rolls-Royce და არც იმას Aston Martin-ი და ამას მო დააკლდებოდა და აგერ ხო ხედავ თურმე ვალებში ყოფილა გადავარდნილი კაცი რა. ფრანკლინ განმანათლებელი. აი ბიჭო გეყო შენ გადავი, დავაი წავით ეხლა ესეც მევიყვანეთ სახელოსნოში და წავიდეთ მერე ერთი სიჯი ვნახოთ რა, ვსეო დღეს უკვე გვეყო და ესენი გადავიყვანოთ ბარემ უკვე კონსულზე. კონსულზე რა თქმა უნდა უკვე შევღებოთ. კაი ეგ მერე მოვაგოროთ, მაგრამ საღულ კაი მანქანა მომეწონა, ეს ჩემთვის მინდა რა ესეც რა. და ჩვენ რა გვინდა თო? ჩვენ მოვაგვარეთ ბიჭო თქვენთვის ეხლა ვსეო ნელ-ნელა უკვე რაღაც ბლეკმა ის ყარა ვართ ეხლა 4 კაცი ერთი მანქანით რო დავდივართ. ნელ-ნელა უკვე ისეთ ორგანიზაცია ჩამოყალიბთ რომ ყველამ თქვენ საქმეს მიხედეთ ეხლა რა. გამოგიჯეს ამათმა. ბებო როგორ არის? ო, სიჯი, კარგად, ბებო კარგად არის, შენ როგორ ახარ? აუ, მაგრად ბიჭო, იმენა ცხოვრება დავიბრუნე, რასაც ქვია, სადაც ახარ? რავი, რაღაც მანქანები შევიძინეთ ეხლა და მიმყავს სახელოსნოში, საით ახარ? ეტოქში, სადაც დამტოვეთ იქა ვარ. მოდით და ნახეთ ბებოობის მომკითხველი რა ვიდზეა. ო, როგორც ჩანს სიჯი მოიხოდა. კაი, მოვალ ერთ 5 წუთში. მეტი დროზე თორე გოგოები მოგწაცებენ ჩემ თავს. კაი, ჩემო ძმა, მოვალ მალე. მეტი არ ხუმრობ. აუ სიჯი რა კაცია ჩემი რა, დავაი შევედით და ესეც აი ესე. ჩვენი ულამაზესი და უძერსკესი გარაჟი, რომელიც ძალიან მომწონს ბიჭო, აი გასაგიჟებული გარაჟია პირდაპირ მნიშვნელობით. ვაფშე ძმაო ეს მანქანები გეონები დავიტოვოთ ჩვენთვის, ჩვენ თვითონ ვიწასავთ ხოლმე რა. არ არის ეგ ცუდი იდეა, ეგ ჩვენი გარაჟი იქნება აქ საიდუმლო, აქ შემოვტეხავთ Rolls-Royce მაინც თემაა. 4 კარიანი აქ არც ერთი არა, ამიტომ წამოდი ისევ CLS-ი წავიდეთ რა, დაჯე. უკან როგორ მოხდა ის რო დაჯდათო? დავაი დავაჭირეთ და წავედით ახლა ისევ Beverly Hills-ისკენ, როგორც ვიცი, სადაც სიჯი დავტოვეთ რა. Beverly Hills-ი ქვია თუ რავი რაღაც მაგ ქუჩას, რა ვიცი რას გაიგებ. აქ არ დავტოვეთ ბიჭო? ოტინის მანების მაღაზიასთან. აი, აბა მივაჭრათ ერთი სად არის აბა. სად ხარ ბიჭო? აა, თქვენ გადაბორული ყავთ მანქანა. მოდი წინ. მოდი წინ. სად არის? არსად არ ჩანს თო? და ეს უკან ვინ არის? აი ეგ არის გავცით ერთი წამი. ეს არის ბიჭო სიჯი? სიჯი დედას ბიჭო. სიჯი? ერთი წამი ძეუჩკა, ერთი წამი извините, пожалуйста. Хорошо. სიჯი რა იყო ბიჭო, სად მოასარი ესე გაზმანვატო? რა იყო, არ მოგწონთ ბებოების მომკითხველი, დაბრუნდა. არ მიხდებოდა ის წვერები რაღაც ის ეს მერე დრეზები რაღაც პარკი დავითრე ისევ იგივე სტილში ძმაო. ჩემი წველის მანები პროსტა შავი აღარ მევასებოდა რაღაც პონჩი ის ხუდი გახუნდა და ეს მოვარტყი რა, რა მაგარია ხო ხედავ. ვაიმე რა კაი ბიჭია. ზევაჩკებო ერთი წამით რა. სიჯი დაგვიბრუნდა რასაც ქვია. წამო ბიჭო რა ზევოჩკები, წამო. სიჯი ბიჭო ნახე ჩემი. ჩაიზმანე ბიჭო. აა გერტი. ხუთი ქალე უკვე გავიცანე. მოკლედ ესა დარაგე ზევაჩკა რა, ესა რა ქვია რა. ტელეფონ მაინა ნომერ პიშიტ 5 5 5. У меня есть. ხო, ეხლა მივეცი ამას ნომერი. კაი, აბა და завтра. დაზავტრა რა კაცია. წამო ბიჭო, წავედით რა. სიჯი რა ვიძე მოსუხე ბიჭო? წამო ბიჭო, წამო, მოკლედ რა, აღარ მოეშვა იმენა. დაჯე, წავედით. მოკლედ, გაგრძელება იქნება მომდენო ვიდეოში და დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი აუცილებლად.